26 მაისს თავისუფლების მოედანზე დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილი ღონისძიებები გაიმართა. გამოფენილი იყო მძიმე ტექნიკა, რომლის შესახებაც იქ მოსულ მაყურებლებს აცნობდნენ მათ მნიშვნელობას და დამზადების წესებს. როგორც ჩანს, თავისუფლებაზე მყოფი მონაწილეები და მაყურებლები კმაყოფილი დარჩნენ დღევანდელი დღით და ერთობლივად აღნიშნავდნენ ამ ბრწყინვალე დღესასწაულს. ძალიან მომეწონა დღევანდელი დღე, მომხრე ვარ თუ ესეთი დღე ყოველ 26 მაისს ჩატარდება ესეთი შესანიშნავი ღონისძიებები და ნუ არანაირად არ მგონია რომ რომელიმე ქართველს არ მოეწონას ესეთი ღონისძიებები და იმედი მაქვს რომ ყველა დააფასებს დღევანდელ დღეს და ყველა ურჯულ ადამიანი მორჯულდება. დაიბრიყა უკვე. მოგესალმებით, პირველ რიგში გილოცავთ დამოუკიდებლობის დღესასწაულს, ვილოცავ მთელ საქართველოს. დღეს მე გამოვედი ანსამბლ მზევარის სახელით და ვიმღერეთ სიმღერები. ძალიან კარგი იყო კონცერტი და ყველას გილოცავთ დამოუკიდებლობის დღესასწაულს.